Քალთა მიმართ ძალადობის 16-მეტრიანი კამპანიის ფარგლებში შეხვედრა გაიმართა გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. შეხვედრაზე სტუდენტებსა და უფროს კლასელებს შინაგან საქმეთა სამინისტროსა და გორის მუნიციპალიტეტში არსებული კრიზისული ცენტრის სოციალურმა აგენტებმა მიეწოდეს ამომწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა რეაგირება უნდა მოახდინონ იმ დროს, როდესაც მათ გარშემო ხდება ძალადობის ფაქტები. გარდა ამისა, ინფორმაცია მიეწოდეს იმ სპეციალურად შექმნილ კრიზისულ ცენტრებზე, რომლებიც სახელმწიფოს სპეციალურად ბენეფიციერებისთვის აქვს შექმნილი. გორის მუნიციპალიტეტში ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფარს 2018 წელს დახმარებისთვის 31-მა სრულწლოვანმა და 47-მა არასრულწლოვანმა ბენეფიციერმა მიმართა. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის თქმით, დაზარალებულთა რაოდენობა ბოლო წლებში შემცირდა, რაც მოსახლეობაში ამ საკითხთან მიმართებაში ცოდნის ამაღლებამ გამოიწვია. Დღევანდელი საინფორმაციო შეხვედრა ეძღვნებოდა გენდერული კვირეულის დღეებს და ჩვენი მიზანი იყო, რომ გაგვეცნო ადამიანებისთვის, აქ დამსწრე საზოგადოებისთვის, იმ სერვისების შესახებ, რომლებსაც ჩვენ ვუწევთ. ჩვენ გახლავართ გორის ძალადობის მსხვერპლთა მომსახურების დაწესებულების, როგორც თავშესაფარი, ასევე კრიზისული ცენტრი, და აი ამ დაწესებულებაში რა სერვისებს ვთავაზობთ ბენეფიციარებს, ამის შესახებ ვისაუბრეთ. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ქსელის ორგანიზები დღეს გორის ცენტრში ტარდება შეხვედრა ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ მიმართული 16-მეტრიანი კამპანიის ფარგლებში შეხვედრა, სადაც მოწვეული ყავს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, ასევე დაზარალებული ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფრის ხელმძღვანელი ქალბატონი ლამარა შაყულაშვილი, რომლებიც საუბრობენ არსებულ მდგომარეობაზე, არსებულ პრობლემებზე, გამოწვევებზე, სტატისტიკაზე და შეხვედრას ესწრებიან არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად არასრულწლოვანი მაღალი კლასის, მეათე კლასის მოსწავლეები, რომლებიც უკვე აი ამ ასაკიდან ეცნობიან, თუ რა არის ძალადობა, როგორ შეიძლება მასთან გამკლავება, რა უნდა მოიმოქმედონ, თუ კი გაიგებენ თუნდაც სხვის შესახებ ძალადობის შემთხვევას.